შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ნარკოდანაშაულის ბრალდებით 7 პირი დააკავეს. დაკავებულები არიან მოლდოვის და თურქეთის მოქალაქეები. ბრალდებულების პირადი, საცხოვრებელი ბინების ჩხრეკის და მითითებული ადგილიდან ამოღებულია დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები, მეთადონი, მეფედრონი, ფსიქოტროპული ნივთიერება პრეგაბალინი და ნარკოტიკული საშუალება გამომშრალი მარიხუანა. სამართალდამცველებმა ბრალდებულების მიერ ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის კულტივირებისთვის მოწყობილი სპეციალური სათბურებიდან დიდ მტკიცებად ამოიღეს განსაკუთრებით დიდი ოდენობით მცენარე კანაფი. ასევე ამოღებულია ნარკოტიკული საშუალების კულტივირებისთვის და დაფასვებისთვის საჭირო მასალები და ელექტროსასწორები. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260, 19 260 ტერცია, 261, 265 და 273 პრიმა მუხლებით მიმდინარეობს. დანაშაულები 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.